გოგოებმა რომ მოგიტაცონ, რა დარჩებით? აუცილებლად. შესაბამისი დღე და ამ დღეს თუ დამამთხვევენ, კიდევ მთლად კარგი. ანუ? ანუ არა, წინააღმდეგი. დარჩებით. აუცილებლად. გააჩნია როტაცების შემდეგ რას გამიკეთებენ? უმეტესწილად ამიტომ რომ დავრჩები. როტაცია ხა 21 საუკუნეში ცოტა მოძველებული. მე მყავს მე და არავინ. ვთვლი რომ ყველანაირ შემთხვევაში გაუმართლებელია გოგომ ბიჭი მოიტაცოს, ერთნაირია. არც ერთ ვარიანტში არ ვთვლი, რომ გოგომ მოიტაცოს ბიჭი. მე ვიცი რომ ბიჭები იტაცებენ გოგოებს და ასეთ შემთხვევა დავრჩები? რავი, ძალიან არასდროს არ მიფიქრია მაგაზე. რომც მომწონდეს და ძალიან განსაკუთრებულ სიმპათიას რომ ვგრძნობდე მის მიმართ, არავითარ შემთხვევაში მე არ მოვიტაცებ არანაირად. რომ მომიტაცოს გოგო მე. არ ვიცი, რაღაც წარმოუდგენელი რაღაცა პირადად ჩემთვის გოგო მოგიტაცოს. რა ვიცი, დღეს ესეთი პერიოდია, ყველაფერი ხდება და შესაძლებელია. მაგრამ რაც შეეხება თქვენ კითხვას, დარჩები თუ არა? არა, არ დავრჩები. ახალი ტენდენციაა, რომ გოგოები ბიჭებს იტაცებენ, თუ რა. გოგოს მხრიდანაც მით უმეტეს და ბიჭის მხრიდანაც ორივე ძალადობაა და გაუმართლებელია ჩემი აზრით ორივე შემთხვევაში. ვფიქრობ, არ არის გამართლებული არც ერთი მხრიდან და დაუშვებელია მსგავსი საქციელის ჩადენა. ალბათ ურთიერთობა ორივე მხრიდან უნდა მოდიოდეს და მხოლოდ მაგ შემთხვევაში იქნება სასურველი თუ ერთად იქნებიან, ასე რომ ვთქვათ, და მოტაცება და მსგავსი მარაზმები ალბათ უნდა ჩაბარდეს წარსულში.